ეს იყო პირველი მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან თანამშრომლობა საბიბლიოთეკო ასოციაციასთან და მუნიციპალური ბიბლიოთეკების განვითარებისთვის ზრუნვა. ჩვენი ბიბლიოთეკის წიგნები ფონდი შეივსო, ჩვენ ძირითადად მივაწოდეთ ის სია, რომელიც არ ქონდა, რაზეც არ ქონდა ლიტერატურა, შევიძინეთ ის წიგნები მკითხველის მოთხოვნის მიხედვით და ამ კუთხით მნიშვნელოვანია ასევე შეივსო ჩვენი კომპიუტერული ტექნიკა სამზარეულოს მოწყობილობაც და მადლობა მინდა უთხრა ამისთვის სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელობას, იუსტიციის სამინისტროს პირველ რიგში მის სტრუქტურებს.